საიდან შეიძლება გადმოწერო ანტივირუსი უფასოდ? კომენტარებს ძალიან ბევრს კითხულობ ჩემი ვიდეოების ქვეშ, მათ შორის ჭკვიანურსაც, სულელურსაც, საინტერესოსაც, უინტერესოსაც. ყველაზე ძალიან აქტუალური კომენტარი, თხოვნა, თუ შეიძლება ითქვას. ესე არის გადამეღო ვიდეო, საიდან შეიძლება გადმოწერო ანტივირუსი უფასოდ. ყველა თქვენგანს უნდა ყოველთვის ფასიანი, ყველაზე მაგარი, ყველაზე კარგი და რა თქმა უნდა ყოველთვის უფასოდ. უფასო არაფერია, ყოველ შემთხვევაში კარგი მით უმეტეს. რაც შეეხება ანტივირუსებსაც იგივეა. რაც შეეხება Windows-საც აბსოლუტურად იგივე სიტუაცია. ამიტომ ვაკეთებ იმისთვის, რომ თქვენ ძალიან დიდი სურვილი გქონდათ, რომ გადმოგეწერათ ვითომდა უფასოდ ძალიან კარგი და ფასიანი ანტივირუსები. ჩემ პირადი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ ამ წუთას მე ვიყენებ და საერთოდ მესამე წელი დაიწყო, მეოთხე წელი დაიწყო, რაც აქტიურად ვიყენებ Avast-ის ანტივირუსს. Avast-ის ანტივირუსი, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ესეთი ლაითია, ანუ არ გრუზავს ძალიან კომპიუტერის მოთხოვნილებასაც, ძალიან ცოტას იყენებს რესურსი, მიაკ ძალიან ცირე. აი შეგვიძლია შევხედოთ task manager-საც და ნახეთ Avast-ს მიაკ სულ რაღაც 25 მეგაბაიტი, მეტი არა. ეს არის მთელი პროცესები აი ამ ანტივირუსისა. აქედან გამომდინარე ძალიან ადვილი მისახვედრია, რომ ჩვენი ანტივირუსი საკმაოდ ესეთი ლაითია, ნაკლები მოთხოვნილებები უნდა კომპიუტერისგან და არ მოითხოვს დიდ რესურსებს. ამიტომაც გადავწყვიტე მე კიდე Avast-ი და Avast-ი შევიძინე სწორედ აი ამ საიტზე. პლატი რუზე, რომელიც თქვენთვის მხოლოდ და მხოლოდ რატომღაც არ ვიცი, მაგრამ თამაშებისთვის განკუთვნილია და ფიქრობთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ თამაშების შეძენა აქ შესაძლებელი. მოდით ავკლიფოთ Avast Internet Security. შეხედეთ ამ ანტივირუსის შეძენა ხალხმა შეგიძლიათ სულ რაღაც 1 დოლარის ფარგლებში. შესაძლებელია 2 დოლარად, მაგრამ აქ ყველაფერი დამოკიდებულია ეგრეთ წოდებულ ვადებზე, როდის ამოეწურება expiration date-ი და როდის გაუვა ვადები. იმისათვის, რომ იყიდოთ რაიმე პლატი რუზე, როგორც ვთქვით, უნდა მოძებნოთ კარგი გამყიდველი. მოდით ახლა ვირჩიოთ პირველივე 1-წლიანი ვადით, ანუ გააქტიურების დღიდან 1 წელი იმუშავებს. მე არ ვიცი, ვერც გარანტიას ვერ ვიძლევი იმაზე, რომ ეს პლატი რუ, საერთოდ ეს საიტი აბსოლუტურად ლეგალურია, ოფიციალურია და ასე შემდეგ. ვერ გაგცემთ ამაზე ვერანაირ პასუხს, უბრალოდ ერთადერთი რაც მე ვიცი, პირადად მე ვიხდი ყოველთვის ფულს ამ საიტზე და როდესაც ვიხდი ფულს, მე ნუ რაღაცა იმედი მაქვს იმისა, რომ არალეგალურს არაფერს არ ვაკეთებ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ესეც სულაც არნიშნავს იმას, რომ რახან რაღაცაში ფულს იხდი, ეს არის ლეგალური. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა მოძებნოთ აუცილებლად კარგი სელერი. როგორ მოძებნოთ კარგი სელერი? ძალიან მარტივია. შეხედეთ, გაყიდული აქვს 5564 ცალი ანტივირუსი. Refunds, ანუ უკან დაბრუნება, ანუ დაბრუნება თანხის უკან იმ შემთხვევაში, თუ ვერ დააკმაყოფილა ამ სელერმა მომხმარებლის მოთხოვნილება და მომხმარებელმა მოითხოვა აი ამ თანხის უკან დაბრუნება. თუმცა რა თანხაზეა საუბარი, რომელიც 1 დოლარსაც არ აღწევს. Ну, ყოველ შემთხვევაში refund-ი საერთოდ არ აქვს. აქედან გამომდინარე, ამდენი გაყიდვიდან გამომდინარე, ეს არის უმაღლესი დონის top seller-ი და შეგიძლიათ შეიძინოთ სწორედ აი ამისგან. შეხედეთ, დააკვირდით Avast Internet Security 2018 license 1 წელი. ეს არნიშნავს იმას, რომ ნახან დღეს 2019 წელია, უკვე ვადა გასულ ანტივირუს კიდის. არა მეგობრებო, აქ მითითებულია ზუსტი დაინსტალების პირობები, შეგიძლიათ გადმოწეროთ Avast-ის საიტიდან, ეგრეთ წოდებულ description-ში შეგიძლიათ გადმოიწეროთ. რაც შეეხება ყიდვას, აქ არჩევანი გაქვთ: debit card-ი, webmoney, bitcoin-ი, ну, რა თქმა უნდა, bitcoin-ი არავის არ აინტერესებს, თუმცა ძალიან ბევრი ინანებს რამოდენიმე წლის შემდეგ, რომ არ შეიძინა, ამაზეც კიდევ შემდეგ ვილაპარაკოთ. yandex money, kiwi და ასე შემდეგ. აირჩევთ თქვენთვის ნებისმიერ სასურველ და ხელსაყრელ შეძენის მეთოდს, დააჭერთ buy now და შეიძენთ თქვენს
სასურველ ანტივირუსს. რაც შეეხება keys, key გამოგეგზავნებათ email-ის მეშვეობით, ან გამოგეგზავნოთ კონკრეტული სელერი links, რომლის მიხედვითაც ზუსტად დაიცავთ იმ ინსტრუქციას, როგორც უნდა გამოიყენოთ, დაინსტალოთ, მიუთითოთ თქვენი key და თქვენ გექნებათ ანტივირუსი $1. ერთი წლის განმავლობაში თქვენ გექნებათ ოფიციალური ავასტის ანტივირუსი, რომელიც მუდმივად გაგიაპდეიტდებათ ხალხნო და არ გექნებათ არანაირი პრობლემა კომპიუტერში ვირუსებთან დაკავშირებით. დღესათვის სულ ეს იყო, თქვენთან ერთად იყო მიხაელი. იმედია გამოგადგათ დღევანდელი ვიდეო და კომენტარებში აუცილებლად მიუთითეთ, რა სახის ვიდეოები გსურთ, რომ გადავიღო შემდგომისთვის. დროებით. ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. I don't think there's more than we can do. How come you think that?